რას ნიშნავს თავისუფალი ხარ? თავის მფლობელი, ასე არ არის? ფლობ, რას ნიშნავს საკუთარ თავს ფლობ? ვიმორჩილებ. რას ნიშნავს ვიმორჩილებ? აი მანქანას რამდენი ისა აქვს პოზიცია? ძირითადი აქვს გაზი და მუხრუჭი, ხო? ვინ არის კარგი მძღოლი? ვინც უფრო მეტად აჭერს გაზს თუ უფრო მეტად მუხრუჭს? მე პროვოკაციული კითხვაა, ხო? არასწორი კითხვაა. ანუ ვინ არის კარგი მძღოლი? ვინც იცის როდის გაზი იხმარო და როდის მუხრუჭი, მაშინ ხარ პროფესიონალი, თორე ხან გაზი, ხან ამაზე კი არა დამოკიდებული. სადაც ახლა ავტობანზე თუ მიდიხარ, გაზს უნდა მიაწვი, თუ მიხვეულ მოხვეულ გზებში და მით უმეტეს ხო ბავშვებია, რაღაც ეზოა, იქ ადამიანსაც აქვს ორი კატეგორია ბავშვებო, ორი ისა გვაქვს ჩვენ ძირითადი ფუნქცია, ყველაზე ძირითადი რა არის? კი, ანუ გაზი მიაჭირე, მიდი. მიაწექი ბიჭო ქართველებმა ვიცი, მიდი, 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 კარგია ბიჭო, გავუშვი ბიჭო ჭიჭიკია დაფს ხელიო და მე კი უშვებ, მაგრამ დათვი არ მიშვებს. კაია, მიაწექი, კარგია, იქიდანაც გაწובה და ასე რომ მარტო მიწოლა არ კმარა, მე მინდა და თავისუფალი ვარ, ეგრე სადაა? ეს არის კის რიჩა, ისა ერთი ფუნქცია. ახლა მეორე ფუნქცია უნდა გქონდეს აუცილებლად. რა არის? არა. როდის ხარ უფრო თავისუფალი თუ დაპირებული ხარ შენ? როცა კის ამბობ თუ არას ამბობ? აბა დაფიქრდე. უფრო ძლიერ ნების ყოფას რას სჭირდება, კის თქმას თუ არას თქმას? რა თქმა უნდა, ესე იგი როდის ყოფილხარ უფრო მეტად თავის მფლობელი? როცა კის ამბობ ყველაფერზე და მიდიხარ აწვები თუ როდესაც ზღუდავ შენ თავს? მეტი თავის ფლობის უნარი ვისა აქვს? როცა შეუძლია სადაც საჭიროა მოზღუდოს.